Thank you.
stables. Bien, Javier, bien.
Hatta bozdum.
Questo è più Thank you.
forma aí, vou Kata, most hold, Kata, Dinamo, most hold. Sì, dato va a essere.
ძალიან. თუ შოკში არ იქნებ, წამოსულყუთი, მიიღე მას მოწევ გასორდება. ყველაფერი და ის სატყაცა. აქ თუ გეშინია აბა სატყაის თამაში. Oh!
მოგდებს. მაგ ნიაუთან არის შენაკეთ განი. Adi gobase. Adi kahe, adi adi kitse dakese. Paratri davshu. Jo. Jo, sheileba gadmoarde chota mas. Chicopa! Ამდენი დაჭა სულია. რა? არ თვა. Ama dedim. Filip. Ne kadar kavurdun?
Yeah.
Thank you.
Thank you.
Ich
ავიდა, წავიდა ახლა. წავიდა. ელა მარტო ხტარი. მოვიდა. მოვიდა ახლა. ო! აი მა, ბიჭო, დადე რაღაც. და დაულდე რა გაახურე საქმეში. აი! იდან! ვიღე. შენა მერე ვიმე? დადი! ეცადე მიდი. ეს ისე. შუაში ასე. ე! ბობა დედა, ძირო, ამზადები, გაიგე და ჩვენ წამოვიდიო, წვალებია. ე! შეცვალე ისა, შეცვალე. შენ გადადი იქი და ისგან მოვიდეს. ეს ნი შუაში. ის ეგრე რო დასა. შენ მეცოდა ის არები. აი ოფსაიდი. ახლა არა, ამათი დასა. მეკარე. ბიჭი მიჩი. ნუ არა და. მეკარე. ბიჭო. ალადე, მაგრა. ბიჭო, აღარ შემიძლია. გადუა, კაცი არა, მოდრია და დაფრია და ყველაფერი გააკეთე. ბრავო, მაგრა ეგა გოჩეთია. დაოი, მაგრა. Thank you.
მართლმუნდა კინებოდა ზამას გოიდაში მამა ანაზე თუ დაწერე ჩემ მაგას ჰო ელება Amina! Şaliye geç al. Oba.
მომენტია უკან აი ეგრეიდე Урчоце! Гогор цикла, дадо. Ахет, бичо. Давай, Денар! Миди, миди! Давай, Денар! Дарма, бичо, да. Бие! Бие, циман! Кади! შეშინებული ვიცახო ბიჭო რა მოგი ეს კაცი დედა ეს კაცი შენია
მეორე გაათა ჩვენ ჩვენ შოუში ოჩა ოჩა არის ეე ეე 14 თუ კარგად შედიო ბოხლო აშკარაა ისფერიდან გადაო რამდენი დაჩა მოლეკი ხე რა ჩვენ არ გვეულეო ხო
ti. Thank you.
არებში ყურადღებით ახლა მეკარე მეკარესთან ეგრევე გო აუშტი ბიჭო ო ო ე აუშტი